გთხოვთ რომ მოგვიყვეთ რა მოხდა. მართლა შოკირებულია მთელი ქვეყანა და ჩვენ ნახეთ დიღმის სამართველოსთან ანდროს კოლეგებიც და ერთ-ერთი ბოლო იყო მაგალითად რუსკა მაყაშვილი, რომელიც სავარაუდოდ სწორედ ამიტომ წამოვიდა, იმიტომ რომ მისი წამოსვლის პოსტ წინ უძღო და ანდროზე დაწერილი პოსტი. რა ხდება? აი რაღაც რამდენიმე საათი გავიდა და თუ გააცნობიერეთ რა ხდება საერთოდ. მაპატია, ცოტა აღელვებული ვარ, მინდა რომ ძალიან დიდი მადლობა მოხატოთ ანდროს მეგობრებს, მსახიობებს, რეჟისორებს, მოქალაქეებს. ძალიან დიდი მადლობა ესეთი თანადგომისთვის და რა ვიცი, ნუ ისეთ დროს ვცხოვრობ, რომ ალბათ ყველა ერთმანეთს უნდა დაუდგეთ გვერდზე და არაფერი, მე ანდრო დავტოვე სახლში, რაღაცა პროექტზე მუშაობ და კომპიუტერთან ერთი საათით უნდა გავსულიყავი და მეთხარი მოვალ ერთ საათში და ხო მე სახლში ვარო. წავედი და რო მოკე ჩემ საქმეებს ვაკეთებდი და რო გამოვედი იქიდან, ჩემ ტელეფონზე იყო ძალიან ბევრი ადამიანის მისკოლი შემოსული. ცოტა გამიკვირდა, მაგრამ ნუ აი უკვე სახთარო ვიყავი მონსორი, დამირეკეს უკვე და პირდაპირ მითხეს, რომ ანდრო დაიჭირეს. სირდილით გამოვქანდი, შემოვედი ეზოში და დამხვდა, ნუ ალბათ 60 პოლიციელი სულ გადაშავებული იყო ეზო კამერებით. ანდრო ჯერ გამოყვანილი არ იყო, მე ძალიან აღელდი, შევარდია კორდონივით იყო რაღაცა, შევარდი, ყვიროდი, რა ვიცი, ცოტა სიტყვებსაც ვაპარაკობდი და მეგონა მეზობლები გადმოიხედავდნენ და რაღაცას უშველები, არ ვიცი და აი ამასობაში ხელბორკილებით გამოიყვანეს. ბოლო ეს იყო, რომ იცხა დედა არ ინერვიულო. მერე სამმა პოლიციელმა შემიყვანა პადიეში, სადარბაზოში და მითხრა, რომ ეხლავე აგიხსნით რატო ვაკავებთო. რომ შემიყვანეს სადარბაზოში, გავიდნენ მეორე მხრიდან, არც არაფერი არ ამიხსნეს და ამოვედი უკვე სახლში. ჩემმა მეუღლემ მითხრა, რომ დარეკე ზარი, ვიღაც გოგომ დარეკა ზარი და ანდრომ გააღო კარები და უკვე იდგა ბევრი პოლიციელი. სახლში იყო 5-6 კაცი შემოსული და ქვემო ძალიან ბევრი ხალხი იყო. ნუ არ იყვნენ აგრესიულებიო, პირიქითო ისე დაჯდენო და დაელაპარაკენო, რა კინოში თამაშობ, რომ სპექტაკლში თამაშობ, რაღაცა ესეთი ლაპარაკი იყო და მოკლედ გედებაო ბრალიო, რომ რაღაც ორგანიზებულ მაშინ ხარო, ეს მართლა, აი მართლა ანეკდოტია, რომ რომელ ორგანიზა, რომელ თავდასხმელი ანდრო, რომელსაც უამრავი საქმე აქვს, დიახ, დგას მიტინგებზე, დიახ, მეც ვდგევარ მიტინგებზე, ყველა ჩემი ოჯახის წევრი, ვებდით უსამართლობას და რომც არ წავიდეს ანდრო მიტინგზე, მე ვეთქვი, რომ ცადი მდროს, სხვისი ხელით ამ საქმის გაკეთება არ შეიძლება. აი ესე და უკვე სახლში ამოვედი, ჩემმა მეუღლემ აი ეს მომიყვარო, ესე შემოვიდა და არაფერი არ დაუტოვებდა, არც ვინ არის გამომძიებელი, ან ტელეფონი დაეპყრობი და ერთადერთი რაც თქვეს, 08 ნომერში მიყვასო ეს ჩემი მეუღლის უთხეს და რა ვიცი, აი რა გითხრათ. ხო, კიდე ერთი ეს არის ნიუანსია, დიდხანს დააყოვნეს ყოფნა სახლში, ამ ხალხი იდგა და როგორც მე ეს თვითონვე და მივხვდით, იმედის ტელევიზიას ელოდებოდეთ. საჩვენებლად რომ გადაეღოთ მისი დაკავება. დიახ, იმედის ტელევიზიას ელოდებოდნენ, იმედის ტელევიზიამ ცოტა დააგვიანა და ამიტომ ეს გაგრძელდა ცოტა, ეთქობა დიდი ხნით. დიდი ხანი. რა ვიცი, ანდრო ეს უბრალოდ აი არასდროს არაფერში შემჩნეული არისო. არასდროს ერთი ის არა აქვს ჯარიმა. არ არის გამორჩეული აგრესიულობით. რა ვიცი, მე როგორც დედა ესე ვიცი და შოკში ჩააგდო მისი კოლეგები, ყველა მის გარშემო ადამიანები ამ ამბავმა და
იცით რა არის, ძალიან ძიმეა ის ბრალდება, რასაც უხენებენ. მე გადაცემის დასაწყისში წავიკითხე ერთ-ერთი მათი მხარდამჭერი პროდიუსერის Facebook სტატუსი, ის წერდა ნატო დუმბაძეზე მაქვს საუბარი, რომ კადრებიო ნახეო, მაგრამ ეს კადრები ჩემთვის არაფერს არნიშნავს, საერთოდ არაფერს არნიშნავს, იმას ვერ დავინახე მისი დამნაშავეობაო, ანუ არ მინდა ეხა რაღაც რიტორიკული კითხვებით რომ დაგღალოთ, ძალიან ძიმე მდგომარეობაში იქნებით, რომ რატო ხდება და როგორ ხდება, მაგრამ ფაქტია, რომ რეპრესიებია ქვეყანაში, მსახიობებს რომ მიადგებიან, ხელოვნების სფეროს წარმომადგენლებს რომ იჭერენ. მე მყავდა წეღანო, მაგალითად იგივე გიორგი ნაკაშძე, რომელიც ისეთი შოკირებული და ისეთი დამუხტული იყო ემოციურად, რომ თავს ვეღარ აკონტროლებდა და ეს რა არის? აი, ქონდათ საერთოდ ეს მოლოდინი? აი, თქვენთვის რომ შეიძლებოდა თქვენ შვილს მოდგომოდა? მოლოდინი ყველაფრის მქონდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისეთი დროა, რომ უკვე გამოჩნდა გუშინელი დღიდან, რომ გოსახლებში ვარდებიან. მართალ გითხრათ, მოლოდინი უფრო ჩემზე მქონდა, იმიტომ რომ მე რაღაცა სტატუსებს წერ, უფრო აქტიურ, მე უფრო აქტიურია ვარ, ვიდრე ანდრო. ну, მე ამეშენია. მე უფრო ჩემზე მქონდა მოლოდინი, ვიდრე ანდროზე, იმიტომ რომ ანდრო არ არის აგრესიული ადამიანი. დიახ, დიახ. მე უფრო აგრესიული ვარ. რა ვიცი, ახლა დღეს იმაზე მეშლება ნერვები, რომ მთელი დღე, მთელი საღამო ძალიან მეგობარი მოვიდა ჩემთან იქ სამსამართლოში და რუსთავაზე რაც ხდებოდა, იმას ვერ შეხედე. ვერ უთანაბრზნე იმ ადამიანებს, რომლებსაც იჭერენ, ატრევენ და უთხამენ. და ვიყავი გადართული ძალიანად ჩემ შულზე, ცოტა მწყვენია. ხომ არიცით როგორ არის ეხლა? რამე ინფორმაცია ხომ არა? კი, ვიცი რომ არის მხნეთ, არ არის ნაცემი და აი ხვალ ადვოკატები ალბათ გამოგებინებენ რა და როგორ. ქაბატონო ლიკა, მიიღეთ ჩვენი მხარდაჭერა, ძალიან წუხვა, ძალიან წუხვა. ერთად უნდა ვიბრძოლოთ ანდროს და ყველა დაპატიმრებულის გათავისუფლებისთვის, ყველა ნაწამები და დაპატიმრებული ადამიანის გამოსახსნელად. ეში ვინც იბრძვის და ვიქნები ყოველთვის და რა ვიცი, ყველას უსურვებ მშვიდობას, რა ვიცი, ყველას გამოსვლას ციხიდან, გამოჯანმრთელებას და ჩემ შვილსაც მინდა რომ მალე ვნახო. აх, ღმერთმა გისმინოთ. მადლობა ქალბატონო ლიკა და გაძლიერდით. ყველას ძალიან დიდი მადლობა. ყველას და აი ყველას დიდი მადლობა ესეთი თანადგომისთვის, ინგა, დიდი მადლობა. რას ბრძანებ, ძალიან წუხვართ, რომ ამაზე გვიწევს დღეს საუბარი. კარგად ბრძანდებოდეთ, ალბათ მომდევნო დღეებშიც ვისაუბრებ ჩვენ ამ თემაზე. ჩვენ რა, ჩვენ სულ ვისაუბრებთ, მე თქვენ გულისხმობთ, ანუ რაიმე სიახლის შემთხვევაში, ალბათ ოჯახს პირველი ინფორმაცია ყოველთვის ოჯახს აქვს. კარგად ბრძანდებოდეთ, ქალბატონო ლიკა, ნახვამდის. ლიკა გუნცაძე, ანდრო ჭიჭინაძე, ის დედა ყვავდა.